ეხება თევზებს, ანუ თევზებს ზოგადად აი პარტნიორულ ურთიერთობებში პრობლემა რაც აქვთ, აი შეიძლება არც უყვარდეთ, არც არაფერში, აი როგორ ვთქვათ ეხლა, რომ ჭირდებოდეს ეს ადამიანი, არც არაფერში არ ჭირდებოდეს, აი ეცოდებოდეს მაგალითად. ან უბრალოდ აი თავის თავში რაღაცა იდეის დონეზე წარმოიდგინოს, რომ ამ ადამიანს რაღაცა მისი დახმარება ჭირდება და მიუხედავად იმისა, რომ თვითონ უბედურია, თავი უნდა შეწიროს მსხვერპლად, ხო? ანუ თევზებს ეს შეუძლიათ და თევზებს აქვთ მოკლედ მსგავსი ფსიქოტიპი ცოტა არ იყოს და ანუ მთლიანად აი ამ თავის ემოციებში, აი ამ თავის რაღაცა განცდებში არიან და მთელ ამ ემოციებზე, ილუზიებზე და განცდებზე აგებენ ურთიერთობას, რომ ანუ აი ამ პარტნიორს მისი დახმარება ჭირდება, რომ იხსნას რაღაცისგან, მაგრამ შეიძლება საერთოდ ხსნა არც ჭირდება ამ პარტნიორს და ამასობაში ავიწყდებათ საკუთარი ბედნიერება, ამასობაში ავიწყდებათ საკუთარი ემოციური უსაფრთხოება, ემოციური სტაბილურობა და მიწაზე მყარად გომა უჭირთ. შესაბამისად.